დილა მშვიდობის ძვირფასებო, აი, გადამტყდა. გადამტყდა ეგ. ეგ კიდია თითქოს და არის მე მგონი ამასაც მოაჭრის და მერე რამეს გააკეთებს. ხალამდე არ ამგონია, ახლა მაგი რო შევინარჩუნო, კი ვიწვალე ტყუილა. ამდენი დღე და ამდენი სანტავი კი გავხარჯე ვინ იცის. ხო, ეხა აქ რა ხდება? აქ გეგასთვის მუხას გამოვაწერინე ჟილეტი და შარვალი ისეთივე გოდესთვის რომ მაქვს. ხო და ეგ მოვიდა. ეს რაღაა? ეს მუხასია რაღაცა ადაპტერ და Pro Plus 64 GB რაღაც ჩიპი გამოუწერია, რა თუნდა? რა თუნდა? ამათ ვერ გაჩვენებთ. თეთრეულია. მეტი არაფერი, მარტო ეს არის და იმედი მაქვს, რომ კაი ექნება. ასათია. ასათი. და იმედი მაქვს, რომ ისეთივე კარგი იქნება, როგორიც გოდესი. კი ხალხო, ის არის. ჩემ გოდელო კაცი ჩაიცმევს კლასიკურს. ჯერ არ ქონია გეგას და არც ცმიას ბაღში. მსგავსი რამე. მოკლედ, გამოადგება რამე ღონისძიებებიც რო იქნება და რომ მოითხოვენ, რომ ეს გვინდა და ის გვინდა, კლასიკურია მაინც. კარგია. როგორ გითხრათ, თითქოს დასრიელაც არის, მაგრამ კაი ნაჭერია. არ ვიცი, მე ნაჭრებში დიდად ვერ ვერკვევი, მაგრამ ეს კაია, მომწონს. ეხა ნახეთ. ეს ისე ჩაატკაცუნეს ბავშვებმა, რომ ვერ მივხვდი როგორ უნდა გავახო. და ეხა რახან ეს ღია არის, იმის მიხედვით მივხვდები. ეს ბაფთა და ეს ჟილეტი, ბუჩგუნტულა, დედას კაცის. ამას უკან არ აქვს, გოდესას აქვს უკან, აი ეს რაღაცა მოსაჭერივით. ამას არ ქონია. გამიკვირდა, ნეტა რატო არა აქვს? არა აქვს ამას. გოდესას, ანუ ფოტოზეც მე გოდეს რო გამოვწერე, იმაზეც არ იყო ნაჩვენები ეგ, მაგრამ აქვს და ამას არა აქვს. არა უშავს. მაინც კაია. ეს იყო და ეს. მოკლედ, მუხა იწერს ხოლმე ტემუდან კუპალნიკებს თუ რა ქვია რა უნდა უწოდო. მოკლედ და ეხა მეც გამომიწერა, მაგიტოა რომ ამას ვერ გაჩვენებთ, მეთქი გეუბნებით. თორე სხვა არაფერი გიგონოთ. ფერებშია. მაინტერესებს როგორია ხარისხი, იმიტომ რომ 4 იყო სადღაც 10 ლარამდე და აქ ერთი ცალი კარგი, ლამაზი რომ მოგეწონება ესეთი 5 ლარზე ნაკლებად არ არის და ვნახოთ აბა. მერე გეტყვით თუ მომეწონა და თუ კაია. უკან აუწიე და მამი და აი მან რო თვას რო ნუ მიღე. მე არ მაგვეცე? არ მაგვეცე მე? ჩემია. აი. ამას რო ო! სინჯავა? მიდარ ზეჩაიბე. ხალია ეს ტანი გასწორე. ეს გებია. ხოლო ალა შენიავად ყველა. გიულის რატო გივი გიულის რატო გავ? რა გიულის რატო გავ? უჯერეჭინე. ხოლო ჩემია. დიდი კაცი. კატი იპოვეთ. ადა სლაიმ. სლაიმ. გადაუყოლე. პიშო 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 პიშო. პიშო პიშო პიშო. პიშო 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 პიშო. მოდი პიშო პიშო მოდი პიშო. ჩვენ. ჩახუტე. დაიმალა. კი. ჩახუტე. ე ვინც უნდა კატი? ჩახუთე თქო. არა. ვინც უნდა კატი? ვინც უნდა კატი? მაგ კატი? კატი? რა შენი კატი? ეს ისი არ ვიცი. ეს რიგოსია. არ არის ბებო, ესა ადასი. ეგ მეც ვიცი ადასი. უჭო ირგი ხაზ მიგიდა ტელეფონზე ფორო. ხო, ეს ახალი კატია. არა მოუშლი. არა მოუშლი. არა, არა. არ უნდა და არა. არ უნდა. მე კატი მინდა. არა ეს არის. ეს გამხმარა საწყარი. მაგრამ ასამაგიროთ. ახალი. მაგარია. არც გაბედო. და რო გავბედო, მამა მოკლეს. მამა თუ ბაბა. ძემე. დილა მშვიდობის ძვირფასებო. როგორ ხართ? მარტო გეგას ძინავს. ჩვენ გევიღვიძეთ. თulis პაპა და პრინცესა ყავს ანამაროს. გავიღვიძეთ ჩვენ. ხო და მოკლედ, წუხელ მოგვიწია მოულოდნელად წამოსვლა. ჩემი და ჩამოვიდა კახელი და წამოვიყვანეთ აქ. წავიდეთ და მოვედით. სხვანაირად ვერ ვდებ, ტელეფონის არაფერი არ მომაქვს. ეხლა კრემი მჭირდება აუცილებლად სახეზე. გუშინ სად ვიყო, სადღაც შევიარე და ქალაქში ვიყავ გასულ ამას. საცოდაობა მჭირდა ხალხო და მოკლედ ირმა არ იყო, ვისთანაც ვიკეთებ. კიდე რამოდენიმე დღე არ ვიქნებიო და ვერ ვუყურებდი, ამიტომ კი არ ვარ გარკვეული ვინ როგორ აკეთებს. შევედი სრულიად შემთხვევით, ეკასთან გავედი, ადასთვის ვეძებდი ფეხსაცმელს. და იქ უბრალოდ დავინახე წარწერა. შევიარე. აი ესეთია. ცუდი არ არის, კარგია. უბრალოდ ესეთი ვიწრო ოთხკუთხედი არ მიყვარს მე დიდად. ხო და უნდა მეთქვა თურმე. ამას მე მერე მივხვდი, რომ უნდა მეთქვა, რომ ფორმა არ შემიცვალო თქო, იმიტომ რომ ეხა ყველა რახან ესე იკეთებს და წვრილი ოთხკუთხედები აქვთ. უნდა მეთქვა. ასეთი ფორმის ხომ მოგწონსო და მერე იყო რომ ვითხარი. კაი ხარ არა უშავს, მაგრამ საერთოდ როგორიც იყო ისეთი მინდოდა მეთქი. ანუ რაც მქონდა, ის მინდოდა რომ მქონოდა იმ ფორმის თქო. ხო და ეხა არა უშავს მეთქი. ამიტომ ცუდი არ არის. კაი გოგო შემხვდა. სენაკში. მივედი თუ არა ვიღაც ეჭვდა და ამთავრებდა მას, ანუ ნუნებისთვის დამატენიანებელი თუ რაღაცას უსმევდა და ესა მე ხელზე კრემი. ბევრს არა აქვს მსგავსი რაღაცები. ძინავს. მანგარამბექიმინ გეგაქვიგა. შარსა? უკვე თიშნი თინებ გეთიღდა მონუაქონ. განუოთამუდო და ო ბაბა. მარტო გეგაარდა ზარალდა თექალი ჯანედ უკოლმა ცაი გვერდ მუთუნშა ვამორგო. ჟირმუნაკუნს ეგ. ვა კაც. ერთი წამი დაიცი. ზანდერი ყავაგებს მაგრამ შუ გაიგინეთ. ყავაგებს შეჭერქებს ზეებიან ჭერქებს გემიღაიშ. მაგრამ უკვე ჩვენ დურა ძალიან გვარი ხუმ წარებინი და რაც არის ეგ არის. არა კაცო. არა. მუხა იდუოდიო? ა. მოკლედ ეს მოყვედი და დავსვენდი. კაია. ეგ ორი. წუხე რა იყო, იცით ხალხო რა მესიზმებოდა. თითქოს და ძალიან ლამაზი წარბები მაქვს და თქვენ არ გჯერათ. ძალიან ლამაზი ტეხილი წარბები მაქვს, ძალიან მომწონს, ძალიან მიყვარს. უბრალოდ გასქელება უნდა ცოტა, მეტი კი არაფერი არ უნდა. ფორმა იგივე, ოდნავ გავასქელებ მერე. ბევრი ფული რომ ექნება. მილიონები. მარტო გეგას ხუთს წამოვიღე. ტეხი გავიდეთოთ ახლა. ეს მაგარია. ძალიან მაგარია. ესეც ხამო გამომიგზავნა. ჭირიდა. შეამკით ამ ჭვანში ათიან. მამა ჩემი სულ იგინება ხალხო. ისედაც ნათქვამი მქონდა უყვართ ამათ მიჩვეულებიანი. ახლა მის გამოწერა მინდა ეხლა მოვა დღეს და მეც გამოვიწერ. პრეხები როგორი იყო მოგეწონა? ტემოს. არა კაცო არ მოსულა ჯერ. არა რო გამოვიწერ. ფერადი რო იყო მაგით ისინი ორლარად გამომიწერე რაღაც. მწვანე არა შავი მინდა მე არა მაქვს ეხლა. არა კაცო მწვანე და ის გამომიწერე ორ. გზაში არისო ეხლა და დაეცა ოკვირდერს. ო და მოგიტანე დღეს ან ხო. ეს მაგარია ეს ჩემმა გამომწერმა გამომიგზავნა თამო. ის ორივე კაი. ეს ყიდე ესეთი მქონდა ყვითელი. არა, ეს სხვა, ორივე ერთმანეთზე უკეთესი. ყვითელი მქონდა ესეთი. ო, ის შენ იმაში წვრილმანებში იყიდე? ხო, ყვითელი. მეც იქ ვიყიდე მანამდე სამლარად. მაგრამ ეს თამუნამ გამომიგზავნა. ქამუშად. მე მიყვარს ხო იცი, ერთი მიყვარს ეს, მე არაფერი საღავიდა. მე მაშინ ტვარი. ეხა მეზარება ეს არის თორე. უფრო მეტადაც იმაშვება. ძალიან ადიდებს წამწამებს. მასზე უკვე როგორ არ არის. გავიშავე და გუშინ გოდერძენ გამაღიარებელი მიყიდა. რა, და გავიღიარე მე რა ხანცარი. მუშინ გავიჯგირგა. არა, გოგო შავია, შავი. შავზე დაყენდა რა უკვე, რა. ერთი სამი დაბამის მერე გადმომამა და არ უმერა. გამაღიარებელი. გამაღიარებელით ეხა იმას იცი როგორ გაგიღიავებს შენ, თლად გაიფუჭებ. რატო? რა გინდა გამაღიარებელი? ერთ ფერზე დაყენდება და მე მინდა ოქროსფერი ან დამე. წინა დრო მქონდა. რა? ყოველთვის სხვადასხვა იმ დროში იღებდა. გიხდება ეს ფერი შენ. მე არ მიხდება შავი თორე. კი მქონდა შავი. ხო მქონდა? მქონდა. ესეთი ბუნებრივიც მომწონს. არ ვიცი ეს რა ფერია. სხვაგან მიდიან. დედა წევს დეიდა ვის უყვეს? გოგო. შემცივდაო? შემცივდაო? ანა მალვა დექიდა. ალო. იდიდა. ალო. ალო. დატრიალდით? მომიჭკუარე. აგერ. უხდება. ძალიან უხდება. მეც მინდა ისეთი. ა? ეს არის არის? ჩემი იქნება რაც შიგნით. კარგად წავედი. კარგად. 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 იაშაგა. ყავა ჩავყარე მე იმაში, კიდე დაამატე. რამდენი ჩაყარე ყავა? სამი, მაგრამ კიდე დაამატე. დედა არც კი შანქარი ნუ ორღვიოვა. ხო, ეხა გავუკეთე შაქარი არ გამიკეთებია. მავე ნუ მღაფნო. ეხა ამოიღე და არა, არ ჩაგიყრიე მანამდე. ნუ რა. დედა სკლეროზი მაქვს. მოლიკა არ წამიდო მიღდო უკვე ვამაშა იქ ახვეწა არ წამდო დავაპაროს. რაცა შევაერთოთ ეხა მოვადუღოთ და გუშინ დამესიზრა ხალხო წვიმაში ხუმპალაობდი, რა ვიცი, დავდიოდი მიხარო დავიხო წვიმაში. მამის წყალი ჯერ დავდრა? ჰა? მამი, რამდენი ჯერ ისე ადრე არა. ახლა ბავშვები ამდენს ისე კარგად გინდო შეუძლებელია ამ. არა, შეიძლება ჩაი მოითხოვონ ჩემებმა და ჩაის დამალევინე. ეს ეხა ჩართულია? კი. ზევი დააჭირე და წითელი. ყავასხათ, მაგრამ თენა ნამდგარე ძინაბუნს ჟგრო. ეგ რა უხადიან თადიან დე. ანაო თუ ანა? ათავრენ. ის ხო იყო მაფაჭარე? დოფაჩი. ის მაური ვარა. ეგ Who wants some? I want no one. აზადეჟი გუჩაი და აი ზჭმენ გინკო ჩადო. თადია ჭიჭე გეიბიო? რობა ხო? ოთხმირე ლიგა. ოთხმირე. ოთხას თუ მეძღანა იქ უღას დაფაშნა დორმი. უშო მოგვენალექი. მე არ დამახტე. ცოტა ეგ ნალექი რად გვინდა მიშუნს ნალექი? მე მიყვარს მომესია. მართალო? აუ აბა ნალექი ორჩქინანს წაბუდას. მოსვე თირკმელს ორჩქინანს. სილას. ადამიანი ხო იცი ვერ ახლა ის არა მეტი ამ სწორი წაიქცევ. გოგო ყავას უნდა კონდეს ყავა ერთი კოვზი რომ უნდა ორს უკეთებ მე ყავა უნდა იყოს წარე. მე მასწავლის. აბა რობინის უყვარს ჩემი ადღებული ყავა. ყავა არისო შენ რა ყავაზე ადღებენ და იტყვიანა და რაღაცას გავუკეთებენ. ყავა. ე მასე არა. ლაიქს. თქვენ ხო ხედავთ რამდენს უშვები ყავას მე? ორკოუზვა და ხვიხვინაიას მინუო. შენ რო აღღებდი აქ ისიც მომწონდა გოგო, მომწონდა. დღეს რა კარგად გამო. სიგმა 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 სიგმა. არა, ასე მიხდება, ეს საყურეები განსაკუთრებით მიხდება. ასე გადია, მიხდება? ჩემს თმას რა უშველო არ ვიცი, დედა როგორი უხეში. ო, მუსიკა არ მინდა დეი. Dos ეს თე. ეს თე. ეს თე. ეს თე ნიშნავს ხალხო ესეს. ესე. აუ რა არის ეს? თხილიანი ვაფლი. თხილიანი? აია. რა ამდენს ვინ შეჭამს, ა? გინდა დიდი. რადენაც რა აია. რა გასინჯე მიდი. შოკოლადიანი თხილიანი ვაფლია, ჰა. დილით არ მინდოდა ამით რომ დაგეწყოთ კბილები. აი ესე კაია. ჩანს. კაია. ჭამე ვიცი რა კაი თუ არის შენ ჭამე. წყალი არ არის ახლა. მე ტრანტის არ დიმა ღადაობს. ახ დიმას ჩანთა ყოფილა რა ეს იქ ზემოთ როდეს. დედა. გამოჩენ ჩემ პროფილის ფოტოზე პირველი კომენტარი უნდა წერე. ვინ? ლიგა არ ჩანხარ, აქეთ მოიწიე, ხატიას ვაგობ შარჩინადე. სივარაქო ჩქდა. მე ეს მომწონს. ესენი სამარხოებია. 3 ლარი სანიკო დეიდას. მოკლედ. მოგესალმებით, როგორ ახართ, ჩემო კარგებო? რო ხართ ყველანი კარგად? აი ეხლა უკვე რჩე. ხო. წამოგეღო დედა. 10 აი ეხლა 10 წამოგეღო და მე რა დავაკეთებ კითხები. აი ეხლა 10 რას გეყოფა? 10 ზევი. გეყოფა? ახ იქ წინ კიდე უნდა იმაში. წინა მხარეს ეს ჩაირექვა და იყოს და კიდე. ნახე რა არის. მე რესკანდიანთის უჯგეთ ეს ჭიჭენი რა ვარ. ჭაჭი, ჭაჭი, მამი, დედამ ხო დაიყვიძე. აი ხედები მამა. იდიდან ნახე. ა და წვიმაში არ გახვიდე. მას უკვე ეს აი საქმეში საქმეა გეზიანები მინდა. სუზი დარჩი მან. ჰა, ხო. დარჩა მან. დიმა, კარგი, დიმა. არა, ის კაია. ის ჰა. ბეიბი. ბეიბი. ბეიბი იყავი. რა, მას ხედა უღუთ. რამდენი? ა, თეთრია 28. და ჟირიანი ჟარნეში. 35 რაღაც არის ორივე. ის ეხა სადღაც კიდე იდო იმებზე. Facebook-ზე 35 საწოლიანი. ასაყიდე. ჰა, ჰა, დედა. გოდე. და აიღე ის ქუდი რო აქ დია იატაკზე. არა, არა. ლიკა გულაობდა ხალხო თურქეთში. თურქეთი. ქოლგა არა არის და? ქოლგა ბებიამ წაიღო. ბებომ წაიღო, ბებომ. ეს თითი ამდენი. ეხა ჩანთები, მაგრამ ჩანთები გარაფელი არ იყო. 35 40 ლარიო და 35-ად მიყიდე გოდეს მე ის რატო წელსაც კი კარგად აქვს. ხო, მაგრამ აქაც არის ახლა იქიდან რატომ რაზე მოვიტანდი რაც? მე ფასებს ვამბობ ეხლა მე დავშვა და 15 ლარადაც იყო და 20, მაგრამ ის არაფერი არ იყო. არა, მაგასად არ შემხედრია. მე ვეძებდი. ან და რაღაც ნაჭერივით რო არის ისეთი არ მიყვარს, ის არ უსრულდება ეხა გოდეს. ცოტა წვიმაში კი აწვიმს ხოლმე ზურგზე ჩანთაზე, შენ რა მაგრამ ჩუქე ხაჯი დიმას გიორგის. ვაიმე კიდე ბოლო დღეს სკოლაში დაუტოვებია გო და რომ მივიდით ვიღაცას დაუჭრია გოგო. ნაკუწებად ბრიტვე აკიბო მოდი რა არ ვიცი დანით არის თუ რა არის, მაგრამ ისე გაუბრაზი. იას უთხრა ეს ვინც გააკეთა. რას უშლიდან არ ვიცი გო რა კაი ჩანთა იყო დიმამ და შავი. დაჭრა რა იყო? განაყეზე ბეღაი დავწუ რაღაც ბოთლები და ისე მაშინ დავწუ. გოდე გეყოთ ეხა ბეტონია დედიკო აქ და მე შინია რომ რამე იტკინოთ თუ რა ქვია მას მეტლახი? დიმა. არა მუსიკები არა თხოვ და მოვჩე. უყუროს. ადი ბიჭო! რას აკეთებ? წა დაუსწრე იმ გაბას, ან მოზიანი გიტაკი. შეურა გადაეს განეკი. აქ რაღაცეები რო აქ ჩართულია, მისი ხმა არ იქნება იქ. აა. მოაჩაფე. ის მომწონსო, მას ყიდულობდნენ იქ შია. ჩვენიც არის დაკი. არ მინდა ეს შაქარი ტკბილი ყოფილა ნამეტანი თუ შაქროს რო ვსვამ, მაგიტომ მიჩვენება ტკბილი. ტკბილენო ხარ? ყავა გემოალენო? არა, კარგია. მე როგორიც მე რატომღაც ძალიან ტკბილი მეჩვენა. ვაკო ვიყენე. რა არის გოგო? სად წავიდა შენი სუზი? სუზი, I love you. No. ძალიან კაი. ეს არ მქონდა საერთოდ მომძრა ხო გაჩვენეთ? ესეც მომძრა მერე. დინარების მოვა გიორგი მამდილი დანერები. ესეც ჩამტკბარი მქონდა და აი ესეც. თუ ხეთ გვიან მოვიდნენ და და მეტჯერ არ გავიკეთებ. всё, ეს იქნება ეხა ეს რომ მომძრება. სასკოლოდ გავიკეთეთ ორი მოჩა. მოდი ეს გააკეთე შენ. რატომ რას გიშლის? რას გიშლის? რას მიშლის და ფრჩხილები მემტვრევა მე რა ადვილად. დავათავიერებ. ფრჩხილი აი ნახე, ესეც აქ მიწებებულია. გაიკეთე რა, ერთ რომ მაინც გაიკეთე. ხო ქონდა შენ შარშა? ერთი რა დრო გავიკეთე ის მომწონდა ცუდი და რაღაც მეორე დრო გამიკეთე არ იყო და. მეორე დრო გამიკეთე ის არაფერი არ იყო. ადა შენ არ შეჭა. გოდე ფეხში შველმა არ ირბინო ცივა და ზოგჯერ წინდები გამოვიტანე ახალი მაგრამ არ ჩაიცვა. ეგერ წინდები ხო გაგვიჯო ბოტასებში დევს ეგერ შენი. ნასკები ჩაიცვი დედა. არ მინდა. გოდე. ცივადე, წვიმს ხალხო აი, ჭა. ე ვარებენ მაჭკვია? მაჭკვია, გიყვარს? დედა მოდი დედასი. გიყვარს გოგო მარწყვი? ნახოთ დედა. მოდი მოვცე მარწვის კიდე, მარწვის მოდი. ბევრიც მოვცე მარწვის მოდი და. არა არ მის. გიყვარს? შენ დედიკო თმები გიხდება აწეული დე კვარკვალია რეკუკულპუთიცა. მე? შენ მაგას რა იწევ? შენც გიხდებოდა. სად მიდიხარ ეხა ჩამოდი გეგა არ გააღვიძო. აგერ არის შენი ბოტასები ბიჭო. გოდე აგერ არის. გეგას კარგად ძილავს. აი. გეგა ძილის გუტა, გეგა ძალიან უყვარს ძილი, არ ვიცი რა მეშველება გვაქვს. სკოლა არ დაიწყე. ყველა დავსვე. ფაფას შევჭამო მითხრა. ხო გითხრა მერე. ჩაიცვის ბოტასებით ფეხი თბილად გექნება. მაკოცე. ხო რა იქნება და გიოსი როგორ მაინტერესებს. და მად. რომელი აი ის რო ძალიან კაი ჩამოდის გოგო, რა კარგებია ეხა მეც. და შენ არ გაჩვენე გოდის ფეხსაცმელი ბოტასი მეორე. მოდი დამაწეკე. ის იმიტომ ვიყიდე რომ ის ფერი იყო. ესეც გამოადგება ეხა ამასაც ჯერ არ ჭირს არაფერი. შეანაცვლებს ერთმანეთში. აბა, შენ რო გამოვიდა სახლში ჩააცვი. ეგერ ეხა ჩემი დედამთილი მეუბნებოდა. 250-ად გამოუწერაო ჩემ მამულმა თავის შულს და ერთი თვე არ ქონდაო. ახლახანს კიდე 200-ად იყიდაო ფეხსაცმელი და უთხარი 5-4 მაინც გამოუვა. კაი, 3 რო გამოუვიდეს ისეთი იყიდო, 3 თვე ეყობა ფეხსაცმელი. მე რატომ მივიზო სულ იაფიანებს ყიდულობ. გოდერზე მანახა რომ გამოუწერია მამიკოს და რაზეა თუ ერთი თვის განმავლობაში გააქვს ის ფეხსაცმელი, ისიც იმ პერიოდშიც იმდენად შელახულია ხოლმე, რომ ოღონდ აცვი ადამიანს თორე რა თმინდა, იმდენი ტყუილა გადააყრა, როდესაც არა მაქვს, ბევრი რამ მაკლია, რაზე გადავყარო 200 ლარი მარტო ფეხსაცმელში. მე არ მესმის ბევრი რამ მსგავსად. აი იმაზეც. სულ ამბობდი. ჩემი გაზი არის 600 თუ 700 ლარიანი, სარეცხის მანქანაც ასევე. სარეცხე ჩემი 800 ლარიანია. ოჯახში ბევრი რამე რო გჭირდება, ხო? სხვა რაღაცეებიც რო გაქვს გასაკეთებელი არა გაქვს და მარტო 1500 ლარს სარეცხ მანქანაში ან მაცივაში რომ მისცემენ არ მესმის, იმიტომ რომ მეორე ნივთიც მოგივა მაგასთან ერთად. აიღე. კი, მეტყვით ეხა იაფიანია რაღაცაო, მაგრამ 5 წელი გაძლო იმ ჩემმა იმან. სარეცხის მანქანა. მეც მინდა და დაბალბასიანი რა, ჩემმა დადმა არა. და რა ვქნა ეხა ყველაფერი წუთებიც წერია, გრადუსებიც წერია და მეტი რა უნდა ქნას სარეცხის მანქანა. 7 კილოიანი არის. 8 კილოიანია ჩემიც ხომ, 3 თუ 7-ია ჩემი ჯერ. არ ვიცი, არ მახსოვს. 7-ია და Samsung-ია ხო და 800 ლარად ვიყიდე ის მაშინ ის იყო ფასდაკლები რა რო ვიყიდე. კი, ეხა ჩემი რა ფირმა არ მახსოვს. გრეცის კარგი იყო და იგას ხო გრეცი. სარეცხე მანქანა. მგონი ვესტელია არ მახსოვს ხალხო. არა. ხალი ფირმები რო რაღაცა ისაა შენ. იაფიანი და ხარისხიანი სად გადმოვილაო კი ამბობს ხოლმე ბევრი რა. სადაა პიფსი? ამის მატო 10 წელი აქვს მატო გარანტია 200 ლარი ნაკლები იყო მეორე მას ავიღებ მე. აა ეს ვინა? ისია. რა ვიცი? ეს. მაგრამ აიღო ეხა ჭამე. მოდი აქედან აიღე ის თუ არ გინდა გაცო. გამოდი ისე. გოდე. ეგერის გამო აღე თარო და რომელიც გინდა ის აიღე შენ არ ვიცი მე რომელი იყო. ჩაიდაპური არ გინდა? მიდი. აა გაიკეთო? კი. იმიტომ რომ ნახე ეხა გემრიელებით რო დაიწყე მოცელი ისე წამოგივა და ისე მოიმატებ. აი ხა შენ თუ ჩაგიდებ მე ის გავაკეთე და მალე იქნება გამოვაცხობ ეხა. პური გამოვაცხე ერთხელ. ცომ ისევ გავყინე ეხა. წუხე. ჩავდე არ გაფუჭდეს. ძალიან ცივი არ გალიო გოდე. არ დავეცი. და არ გაოფლი ანდრე ეხა რა არის კუჩებზე ოფლი რო გაქვს. ოფლის მაქვს და იმეტ. ისო. სო ეხა ადასთვის მინდა სპორტულები, ერთი ორი ხენის შესანაცვლებლად ბაღისთვის და ერთი ბოტასები. კოკონა. აქედან ხო. იმედია. დედა. არ იქნება იმდენი გაციებები და ვირუსები ხომ არც მინდა მაგაზე ფიქრი. და კოკონა მინდა. კაი, ამინდები მინდა მოღრუბლული იყოს, არ ეწვიმოს, სანამ ბაღიდან მივიყვან და გამოვიყვან. გაგისხადეი. რომ მოვახერხო ამათი წაყვანა, დატოვება და ასე შემდეგ. თუ არ შეჭამე საჭმელს გადაწყვეტილი მაქვს, რომ ადრე წამოვიყვან. წელს ნახეთ შარშან რო იყო ადა იმათთან არ ხვდება. წელს ხვდება სხვას. სლუპი არა აქვს ლიკას. წელს ხვდება შარშან ადა რო იყო იმათთან გეგა. გაიგონე რა. მომავალ წელს ადა ხვდება ისევ ამათთან, ეხა გეგამისთანაც იქნება. არა, ათი რომ მოყვა და გახვედრებ. კარგი საწრუბის. მინდა რომ რახან ამათ შეჩვეულია თან მარინა მეც ვიცნობ ჩვენთან ცხოვრობს იქ თამთასთან. იყოს, მაგრამ არ ვიცი, თან იქეთაც არ მინდა მას ზოიგებს ეწყინოთ, რომ იქეთ არ იყოს ან რაღაცა, მაგრამ იმიტომ რომ ადას გეგას გავუშვებ თუ არა, ადას მომდევნო წელს უსწრებს სკოლა. დადიკო. ხო, აქვს მაგალითად ეხა ორ-ორი წელი აქვს შუალედი ბავშვებს, მაგრამ ვერ ხვდები ეხა გოდე მე ოთხში რო გადადის მაშინ რატომ იდის გეგა პირველ კლასში და გეგა პირველში რომ იდის მერე ადა უცებ მეორეში გადავა თუ არა მესამეზე არ გადადის გოდეზე. ო, მაგრამ ეხა ხო არ მიდის გეგა სკოლაში. მომდევნო წელს მიმყავს. წელს არ მიყავს კაცო გეგა სკოლაში. არა, კაცო, რა უნდა წელს სკოლაში 6 წელი არა ჯერ. ო, ამას შეურე. 6 უსრულდება იქ ეხა ბაღში დეკემბერს. აა, ეხა მე სკოლაში მიდიოდა მე. ადა, ბაღში გიხარია წასვლა. დაშვებული არის, მაგრამ მე არ ვუშვებ. რატო შევიდეს, როცა ამათმა ყველამ 7 წელი იქ მე წავალი ჩემ აგივარ. ამათმა წამოიყვანეს დიმა. არა, ჩემი. ზენაკში. ო, ეს კაცი იყო ერთი. ახ, ეს ბავშვი იყო იქ, არ მახსოვს. მალანია, აი ეს არა, ესეც იყო, მაგრამ მეორე იყო გოგინავა. ვიღაცა გადმოვიდა გამხდარი ბიჭი. ხო. მაგის მანქანით მოდიოდნენ და ესეც იქნებოდა მე როგორც ვიცი. შერეული ფანტა პირველზე გავიდა 12 წლიანებში. დიმა მეოთხეზე გავიდა. ღიაში თამაშობდა. კარგად შეურიგე. დიდებთან. და კარგად შეუძლია ფანტა და სენიორები 18-20 წლიანები, 16-იანები, 14-იანები ერთად ათამაშეს და მერე გამოყვეს ისინი. მერე გამოყვეს მარტო პირველი ადგილი დაჯილდოვდა 14 და 16 წლიანები 300 ლარით. დანარჩენი არა. არ შეუძლიათ რა არის 300 ლარი. სამაგიეროდ მაღალი კატეგორია, ანუ ღია კატეგორია დააჯილდოვეს 500 ლარი პირველი ადგილით, მერე 400, 300, 200 და 100. ანუ ხუთეული დაჯილდოვდა იქ და ამათთან, ანუ 14 და 16 წლიანებში მარტო პირველი ადგილი. ოი. დედიკო, შეუძლია თუ მარტო შენ პეპსია. რომ მეუბნები ადა შეიყვანეო, მე სად შემიძლია ამდენი ვსდიო ადას ამას. გოგოებს აქვთ მაგარი. ო, მაგრამ რომ მოუწიოს ეხა შენ რო დაყვები იმდენი მე ესენი ვის მივცე? ეგეც მაგას არ მომეხა ანა მარია ცეკვაზე, გიორგი მუსიკა, ხატვა. ეგეც არის, მაგრამ დასავლეთში უფრო დაფინანსებით დადიან ხოლმე, ჩვენთან ოი, იმდენი ჩაგიში, არ არის. ვის მივცე ბავშვები? დედიკო. მუხარო მოშხოდე და შეუძლია ეს თუ მარტო პეპსი. სამივე რო ატარო, მაშინ მარტო პეპსი უკეთესი იქნება. არა. შეუძლია? ძალიან ცივი არ დარიე, ცივი იყო. ფანტა და ისა. მაგარი ცეკვას ზდიე, ამას დიე, არა გოგო დაგიშვა. სად შემიძლია? ცეკვა გამოვიდოდეს, იმას უყვარს ცეკვა. 13 ჯლისო ანამ არ მინდოდა წავიდე ეხა და წელს ცეკვა. რომ შემეყვანა, მაგრამ წელს რომ მოიყვანო იმ გოგომ მითხრა. დაყვარდა და მარი რო არის დონარა, წამიყვანთ ორივე. შენ კლასელს შორენას დაყავს იმასთან ბავშვი. კიდე და ნახოთ რა არის თუ იმ შენი მასწავლებელმა მითხრა წელს რომ მოიყვანო, უფრო მეტი ესე ტანვარჯიშები მოუწესო და მომავალ წელს შევიყვან თუ რამე. არა, 30 როგორ ლარი გადასა. სცენაზე რო გამომიყვანა მე რომ ნერვიულობდი. დეიდას ფუმფულა. მეც ნერვიულობდი მამიდა რომ მღეროდი. ფანტა და კოკო. სახლში კარგად მღეროდი და იქ ისე დავიბნეოდი. იმდენ ხალხში. იო არა, იო ყველგან გაიგონს თავს. ბიჭების მრცვენია. მე მარშრუტკაში არ ვჯდებოდი. არ ავიდოდი არაფერი. მე ჯდები მარშრუტკაში, რადგან ისინი ჩემიანები არიან და ყველას ვიცნობ. ეხა შენ ვისაც იცნობ იმათთან კი, მაგრამ დედა მე გახსოვს რა გააკეთა. ეს ნახე. ველური ვიყავი მე. ზუსტად კარგად შემარქვეს ზუგი, დიკიანები. ესენია. სწავლება და ეს ხოსო. და ფანტა და კოკოლა. ეხა ყველგან ვინ იყო მუხადი ეს დიკიანგელი რო შემარქვა ზუგდიდში? არ მახსოვს. დიკიანდელიო. გამომპრანჭა ჩემმა მამიდაშვილმა, გოგომ. ვინ არის? მაკიაჟი და ბავშვი იყავი, ხა აჰა. იყო სადღაც მეათე კლასელი მე ეს მგონი. არის. ხო, მეათეში ვიყავი მგონი. არ და არ მინახია ეს ხო და. რომელია ეს ბიჭი? აი ეს ხო? მე ესენი ყურებდნენ და მე ის რა პროვინცია. ქვია. მერიდებოდა ოთახიდან არ გამოდიოდი მე. ეს იგელები და ისი და ეგ რო ვიყავით ამ ოთახში. მუხას ბიძაშვილმა მოიპოვა გამარჯვება, მორიგი გამარჯვება. Facebook-ზე გავაზიარე ჩემ Facebook-ზე. დიმიტრი ჩანგელია. გეონი ტაილანდელს ეჩხუბა არ ვიცი. ვიღაცას ეჩხუბა იქ ნახავ. თუ ვინმე. გოგო ეხა ეს ბიჭია ცუდი რომ მოიყვანა. როგორ გავს ილია თოფურია? ძალიან მაგრად. ეს ბიჭი? ო მაგარი ბიჭია. რატიც ისიც ორივე კაი. ძმები ძალიან მაგრია. რატის ძალიან კაი. ეს რატის გავსო გაიძახიან სულ. შენ არ გინახია თორე იტყოდი. შეიძლება. რატი არა და იმის ნამას გავსო დედამიწი დაასხვა გოდეზეზე. მუხრანი გიზი. მუხრანიზე დაწერეს რო ნახეს ბიძა. კოჭო ბიძია რო ნახეს. ვიდეოში მუხრანი იმას გავსო. ხო და ესენიც იმათ იზა და იმას არ გასგო თავის მამიდას. ძალიან მიყვარს. ადა აი, და ადა გავს გოდე. და ძალიან ისინი ძალიან მიყვარს მათ. თავის მამიდას. მსგავს რაღაცას გოგო. ვაკეთებ, მიდი ხილი დაიბარ. მამიდას გავხარ შენ შენ მამიდას. ვინ? ანა მიდი და გოდეს. ხილი დაიბარ. გოდეს გავხარ გოდე. გოდე. გოდე ეს კოპია. გოდეს ვიდეოები რო ნახა, არაო მე ვარო. მას რა უძევს ზევით ხო, ხო, გოდეს ეს სწორი ქონდა და ქვემოთ ქონდა ოდნავ კულულები. ვის გავხარ გიცი? ვის? ჰა? ჩემს ვიდეოებში არის გოდე ადას. გრძელი თმით ადას? და ადაც გრძელი თმით. ესენი ორი არიან, ორი ერთში. გეგამ ის გო. გეგა მამამის. გეგამ აგუნია გოდეზე. გოდე! მე გონა რომ შენ, იმიტომ გეგამ მე მგავსო ბზა შენ. შენ შენით მაქვს, დედიკო, მე შეღებილი მაქვს ეხა. მაგრამ გუშინ დიმა ნახე რა, მეუბნება, დეიდა ესეთი თმით დაიბადაო? არა, ხო გახსოვს თავიდან მუქი მქონდა მეოთხე კლასის მერე არის ის ფოტოები რომ აქ სულ ოქროსფერი თმები. აბა შენი დავლიო. პერლას რომ ეძახოდნენ გახსოვს? დალი. ზოგი პუგაჩოვას. მარტო ეს. მართლა. ეს ფანტა. ეს კოკა. შავ მარგალიტში თამაშობდა პერლა. აი ასე მქონდა მაშინაც მაგრე თმები. ვინ იყო მაგირო და შემარქვა იმან. გოჩა რო ჩამოვიდა. ხათუნაზმა წულაია. გოჩა ქვია? იმან. დედა იცითო ეს ფილმი, იმ ფილმში რო თამაშობს იმ გოგოს როგორ გას. კიდე ჰაიმეო რომ ეძახოდნენ ის გახსოვს? მონიკა რო გადიოდა ველური გული. თმები მქონდა ზუსტად ისე. ვიჭრიდი ჩემით, რასაც მინდოდა იმას ვუკეთებდი ჩემ თმებს. კოდენო? აი იყო ბავშვობა ხალხო. დედას ფუმფულა, დედიკო როდის გაგიზრდება თმები, მაგრამ არ ვიცი. რაღაცები და მე რაღაცა აიღო, მაგრამ ვერ დავიცი. რაზე? საჭიროზე რამე აიღო. ნულა. აბა შენ. ჩემს როკეტი შენ გინდა ვიცი. 250-ის 250-ის მაშინ ჭაღები იყიდე თუ გინდა, ორი მაგის კარგი. სად არის? გორგიაში. არა კაცო. აბა შენი. აბა შპალიერი ან რამე. გოგო აა, ეს ვისთან უნდა აიღო მე? აბა ჩემი. აბა აბა შენ. რაც გინდა ის. ავიღე წინათ, მაგრამ ეს ვინ არის? ეს გოგო თამრიკოს ბავშვია. აა, ვიცახი ვინ არის? ეხა დადაზე? ეს ხო, გუშინიდო და. კაცო, დახარე. იმიტომ. ჟორი დაგიგო? ამას უყურე. და რა გინს ამათ? ადა ამას უყურე. ადა ამას. ადა მე მიყურე. დაიცა არჩევნები როდის არის? 4 ოქტომბერს. 4-ში. დედა მოსასული გვექნება მაშინ. დედა როგორ მეზარებას არის? ისე ვიქე სკოლაში? აა, ჩვენ რო არ მოვიდე, მაგრამ ითხოვენ მიდიოდა, სხვა რაც არა. კაი და იქ ლიკაც ჩანს, ისე მინდოდა, მარტო მე ვჩანდე. ულინა. ბევრი არა. შენ რა მუშაობს აი? თხლის ქარხანაში. პერი დროს წავიყვანე ხან რა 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 რა. პირველზეა თავისუფალი. ყოფილიყო კაცო იგი. უნდათ და მუშაობს რაღაცა ცო. მე არ მithქვია, უბრალოდ უთხარი გარდაიცვალა თქვა. მე არ წავსვი. კი მინდოდა, მაგრამ ეხლა რა უნდა მაგას სამშობლოზე კიდე უნდა წახვიდე? სად არ მივდივარ კაცო. ჩვენზე ვამბობ. წინათ ვიყავით რა. ხო. მე არ მიცარია და. რა რიცხვი? არ ვიცი სად წავიდე, ქუთაისში წავიდე, წავიდე, წავიდე. სკოლაში წავიდე, სკოლაზე იცი რა უთქვია. ეს მე პროგრამა და აი ვინი ჩას. რაო? იქიდან არა. არის იქ. მეზეგულა რატო დღეს წინდა და? ნო, წინდა ის არ იყო რომ უთხარი. 9 ნახევარზე შევიდნენ, 11 ნახევარზე დაიწყო წვიმა. იმდენი უსამართლობა სუფევს დედამიწაზე. არ ვიტყვი. გასხვევია. ერთი რაღაცაში არ მომი. უადა შენ. იმედია თავზე ახურია. კი ახურია. მე ჩვენს. მე ზომად ვიზებე სამართლო ჯარ. კუკულა. ვის აი დაანებე ის. წავედი აბა ძირფასებო ეხლა მე და შევეცდები მოვიდე მერე. მერე. ყოველთვის გადავდებ ხოლმე, მაგრამ ლაივში შევიდეთ. არა. ინტერნეტი არ მაქვს მამი და ამასაც იქ სახლში რომ მივალ მერე როდის ავტვირთავ. YouTube. წავედი აბა ბედნიერ და მშვიდობიან ღამეს გისურვებ ყველას. YouTube უნდა ბავშვი.